საქართველოს მთავრობის მიერ 2023 წლის გეოლოგიური ბიულეტენის მიხედვით გამომდინარე იქიდან, რომ დედაქალაქში ოპტიმალურად ასათვისებელი ფართობი თითქმის აღარ არის. ქალაქის გაფართოება დაიწყო იმ არეალებში, სადაც ადრე გეოლოგიური და საინჟინრო ნორმებიდან გამომდინარე მშენებლობა სრულიად დაუცველად ითვლებოდა. Документში საუბარია იმ საფრთხეებზეც, რომელიც შესაბამისი პირობების, უპირველეს ყოვლისა უხვი ატმოსფერული ნალექის მოსვლა და მიწისძვრები წარმოქმნის შემთხვევაში შესაძლოა განვითარდეს ამგვარი მოვლენები და ამასთან თბილისში მთავრობის მიერ მომზადებულ ამ დოკუმენტში ჩამოთვლილია უბნები, სადაც გეოლოგიური პროცესების გააქტიურება არის მოსალოდნელი. ბიულეტენში პროგნოზირებულია სტიქიური გეოლოგიური პროცესების განვითარება ასევე 2024 წლისთვის, რაც შეეხება ბიულეტენში აქტიური ან პერიოდულად აქტიური მაღალი რისკის ზონებს. თბილისში აქ არის შემდეგი ლოკაციები დასახელებული. სია საკმაოდ დიდია, მაგრამ გონია, რომ საზოგადოება მას უნდა იცოდეს, თუ რომელ ზონებს მიიჩნევენ გეოლოგები, დარგის სპეციალისტები სარისკო დედაქალაქში და რა ტიპის რისკები ფიქსირდება. მაშასე დავიწყოთ. ვაკე, ტიციან ტაბიძის 24. აქ საუბარია კლდეზავის და მეწყრის მაღალ რისკზე. ნიკოლოზ ბარათაშვილის სანაპირო, რკინიგზის დერეფანი. საუბარია ქვათაცვენა კლდეზავის რისკზე და აქტიური საშიშროების რისკის დონე არის მაღალი. ნაძალადებში გოგაშენის ქუჩა, მეწყერის მაღალი რისკი. ვაკე, წყნეთის გზატკეცილი, სატყეოს ტერიტორია, მეწყერის განვითარების მაღალი რისკი. ფონიჭალის სასაფლაო და სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორია, ქვათაცვენა, კლდეზავის მაღალი რისკი. ყვესეთი, ბეთანიის საავტომობილო გზა, მეოთხე მონაკვეთზეა საუბარი, მეწყერის მაღალი რისკი. მთაწმინდა, მარო მაყაშვილის აღმართი, ქვათაცვენა, კლდეზავის მაღალი რისკი. მთაწმინდა კაკაბაძის 27, ქვათაცვენის მაღალი რისკი. ავჭალა, ლიბანის ქუჩა, მეწყერის მაღალი რისკი. ბაგები წყნეთის საავტომობილო გზა, მეწყერის მაღალი რისკი. ბაგები ზანდუკელის ქუჩა, მეწყერის მაღალი რისკის ზონაში გადის გეოლოგების მიერ და ვაკე საბურთალოს დამაკავშირებელი გზა ქვათაცვენის მაღალ რისკის კატეგორიაშია. გლდანში შეშელიძის ქუჩა არის მონიშნული ამ ბიულეტენში და შეშელიძის ქუჩის მიმდებარედ საუბარია მეწყერის მაღალ რისკზე. რაც შეეხება ვაშლიჯვარს, ლისის დამაკავშირებელი გზა მეწყერის მაღალი რისკის ზონაში გადის. ვაშლიჯვარი, არზაყანე მხარის ქუჩა, ეს არის ყავების გორა, ქვათაცვენის მაღალი რისკი. ახალდაბის დიდი მეწყერის მაღალი რისკის ზონა, მუხრან-მაჭავარიანის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია, ახალგზაზეა საუბარი, ასევე მეწყერის მაღალი რისკის ზონა. ვერესაუზი, ღვარცოფის მაღალი რისკი, ვარაზისხევი, ღვარცოფის მაღალი რისკი, დაბაწყნეთი, ბაგების ხევი, მეწყერისა და ღვარცოფის მაღალი რისკის ზონაში გაყავთ გეოლოგებს. გლდანი, მშენებარე რკინიგზის დერეფანი, მეწყერის მაღალი რისკის ზონა. გლდანის ხევი, ღვარცოფის მაღალი რისკის ზონაშია მოხვედრილი. რა შეეხება ლეხთა ხევს, ღვარცოფის მაღალ რისკში გადის, ისევე როგორც კრწანისის ხევი, ღვარცოფის მაღალ რისკში. ხევძმარი, ღვარცოფის მაღალი რისკი, ქოშიგორას დასახლება, მეწყერის მაღალი რისკი, ახალდაბის ხევი, ღვარცოფის მაღალი რისკი, ჭაბო ამირეჯიბის გზატკეცილი, ქვათაცვენის მაღალი რისკი. ვაკეში მარუხის გმირების ქუჩა, მეწყერის მაღალ რისკში გადის, თამარმეფისა და ვახუშტი ბაგრატიონის მიმდებარეობანი, ქვათაცვენის მაღალი რისკი. ფონიჭალას გზატკეცილი, ასევე ქვათაცვენის მაღალ რისკში გადის, ისევე როგორც აღმაშენებლის ხეივანი, ქვათაცვენის მაღალ რისკში. ასევე დედაქალაქში 13 საშუალო რისკის მქონე აქტიური ან პერიოდულად აქტიური ზონებია მონიშნული ამ ბიულეტენში, რომელსაც საქართველოს მთავრობა აქვეყნებს და აღნიშნულ ადგილზე გარემოს ეროვნული სააგენტო გასცემს პრევენციისთვის საჭირო რეკომენდაციებს პერიოდული გეომონიტორინგის წარმოების დამცავი მესერის მოწყობის, გზის ვაკისის გაფართოების, კაპიტალური ფერდობდამცავი კედლის აგებისა და სხვადასხვა სახით. სრული ვერსია, როგორც დედაქალაქის, ასევე საქართველოს სხვა რეგიონებში არსებული სტიქიური რისკების შესახებ, შეგიძლიათ BMG-ზე იხილოთ და წაიკითხოთ. საკმაოდ ტევადი და საინტერესო დოკუმენტია. თამუნა მუკვანიანს მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ამ ყველაფრის გონივრულად მომზადებისთვის.